ადამიანმა ისწავლა დარეგისტრირება. შექმნა. შექმნა. ნებისმიერი ეს პირველი ნაბიჯი გააკეთა. შემდეგი ნაბიჯი რომელია? შემდეგი ნაბიჯი ამ შექმნილი პროფილის აწყობა. აწყობა. მას აქვს თავისი კანონი. რა თქმა უნდა აქვს. თავისი ალგორითმი. ალგორითმიც აქვს, ყველაფერი. რომ მაქსიმალურად ეს აკაუნტი მუშაობდეს თქვენზე. თქვენზე. პროფილის მიზანი რა არის? იმიჯი. არა? 5000 ფრენდი. მეგობარი. იმან გასაზღვრა Facebook, ეხლა Facebook-ზე ვამბობ. ხო. Facebook-მა გასაზღვრა, რომ 5000 მეგობარი შეგიძლია გყავდეს. ეხლა ესე იგი ეს აი Facebook-ის პროფილი და ნებისმიერი პროფილი, ეს ბიზნეს ინსტრუმენტია? Facebook-ის პროფილი ბიზნეს ინსტრუმენტად არ გამოდგება. არა, კატეგორიულად არა. ეს არის შენი თავის წარმოჩენა, ზოგს რო უნდა ის სურათი არ გამოვაჩენ, ზოგს სოციალური ქსელი იმიტომ კეთდება, რომ სურათი დადოთ, ლამაზი სურათი გაგდოთ, ვიდეოები გადაიღო, კარგი ტექსტი წარმოაჩინოთ თქვენი რო თავი როგორც პიროვნება, როგორც ქალბატონი, როგორც მამაკაცი, როგორც მამა, როგორც ბაბუა, როგორც წარმოაჩინოთ ადამიანურად. ვსო, ეს არის პროფილი თქვენი პროფილის მთავარი დანიშნულებაც ეგ არის. და დაუმეგობრდეთ 5000 ზოგს მე მარტო ვიყენებ, მარტო ჩემს კლასელებს ვუმეგობრობ, კლასელები. დახურული აკაუნტები რო აქვთ. ხო, დახურავენ აკაუნტს, იქ არ გამოვაჩენ, იმას არ უპასუხებ, იმას ეს სურათი მინდა დავხურო. ესე იგი ეს.